სერვანტესი გვასწავლის და როდესაც მეფენი ამ ქვეყნისანი ბრძენ და პატიოსან პირებში პოეზიის მომჯადოებელი მეცნიერებით შემკრობილ ადამიანებს აღმოაჩენდნენ, ისინი აღამაღლებდნენ, ამდიდრებდნენ და ბოლოს აგვირგვინებდნენ მათ მეხის უშიშარი ხის ფოთლებით, ანუ დაფნის ნიშნად იმისა, რომ არავინ ახლოს ხელი პოეტს, რომლის შუბს ამშვენებს და ამკობს დიდების ეს გვირგვინი. მინდა დანამდვილებით მჯეროდეს, რომ გენიალური მწერლის ამ გამონათქვამს ადგილობრივი ხელისუფლება, რომელსაც მე ახლა ვირჩევ, ქართულ ოცნებას საპროგრამოდ გაიხდის. მე მჯერა ამ ხელისუფლების, მჯერა ამ ბიჭების, ისინი ჩემი ქალაქის კულტურულ ცხოვრებას აუცილებლად მიმიხედავენ. ერთად ვიზრუნოთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტზე.